Var Gergin'e bir yeri de. Kadvarca fotoğrafı çıkarıp Berlin'şi. Hiç emin almışlarız. Tavrı müzeneye başına simatiyede kulaklı oldu. Berlin'şi o tıkıç eliye çıkarıp bu ben. Şeyi çoğu amra uyuram. Şeyi çoğu batı. Kariyer ulat. Zan şeyi çoğu otarı. Şeyi çoğu aşağı dinle dedi. Kalktı mama oğlu şimdi sen böyle yaşıyor. Bedmiyeri. Evet, bedmiyeri o yüzden. Bana bu sirtule bizim bedmiyeri. Berlin logot kalaki. Sırtı bir sigici yarı. Ეს მულტიკულტურული ბარათი დელფით ქალაქსა არის სხვა დონეზე ახალი. ასე ვთქვათ, მახინჯი არქიტექტურა არის, აი აქ მაგალითად აქ, რომელიც რაღაცნაირად გაყვარებს თავს. მეგობარ იყოს არქიტექტურა, რომელიც ოცნებობს იქ ცხოვრება. ბევრი ადამიანი დახტარა კლუბებში, სადაც მე დავდივარ, ყველა ადამიანი ვინც არის თავიანთი საზოგადოებებიდან გარიყულები არიან და ერთად შეიკრიბნენ თავიანთი საზოგადოება შექმნა. ხდება ბერლინში ამ კომიუნიტის საშუალებით. შესაბამისად ჩემ ფოტოებიც მაგის რეფლექსი არის, მაგის ანაბეჭდი არის. ჩემ ცხოვრებაში რაც ხდება, ის ხდება ჩემ ფოტოებში. ძალდატანებით არაფერი არ, ყველაფერი რაც ხდება, ყოველთვის ჩემთან მოსული კადრებია, რაც უბრალოდ მე აღმოჩნდა იმ მომენტში, მზად ვიყავი რომ გადამეტყვი. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ასევე რატო წამოდი ბერლინში შემდგომში რაღაც მომენტში მცდარი არ მოყო ბერლინს აქ ისეთი რეპუტაცია რომ აქ ხელოვნების სფეროები ძალიან განვითარებული ძალიან ბევრი გალერეები არის ყველაზე მაგარი იქნები თუ ნიჭიერი ხარ ეგრე მარტივადაც არ არის საქმე სხვა შორის რა ქვიათ იქ აპოსტროფი 16 ყველაზე ზებენ ახალგაზრდა არტისტებს მაგრამ ამოძრავებელი ძალა მაგათვის არის რომ პროფიტი ქონდეთ და გააკეთოთ ფული ეს არის დავდახთ რომ ეს ხი შვილი დელი და ძალიან ძალიან სიგიჟე მომენტი იყო პარკში ვიყავით და უცბად ძალიან სხელოდა ზაფხული იყო და უცბად დაიწყო ესეთი წვიმა გამოვიდა ზღაპარი ვიცი ზღაპრული ფოტო სიყვარულის ასკო სახსოვრად